მოკლედ ესეთი სიტუაცია, მეგრელს ყავს ძალიან მაგარი ჟიგული რა და ჩავა სვანეთში. ხო და იქ სვანეთში რო ჩავა ერთ-ერთ სვანს ძალიან მოეწონება ეს მანქანა, აუ რა მაგარი მანქანა ყავსო, ეხვეწები მომყიდეო და ეს მეგრელი არ ყიდის რა. ცოცხალი თავით არ ყიდის, არ მოგცემო შანსი არ არის, მაგრამ ეს სვანი იმდეს ელაპარაკება, იმდეს რომ ბოლოს გადავტყვეც რომ კაი ჯანდაბას მოგყიდიო $3000-ათო რა და აი $3000-იო ძალიან ძვირიო, თან დოლარიო ვერ გადავიხდიო ამდენს. რასაუბრო ესო ისი რა მაგარი მანქანაა, ვიცი რა შეუძლიაო, წამ თუ გინდა განახევი. წამოდიო რა პრობლემაო და დადგებიან ყველაზე მაღალი კლდე რაც არის, იმის წინ დადგებიან და ეხაო შენო თვალები დახუჭეო, მეგრელი ეუნება და ნახაო რა შეუძლია ამ მანქანასო, დახუჭავს ეს სვანი თვალებს. ეს მეგრელი შემოულის ამ კლდეს წრეს და აბა ეხა გაახილეო და ამ სვანს გონია რომ ამ კლდეში გაიარა ამ მანქანამ რა. აჰუ რა მაგარი მანქანა ყოფილა უყიდულობო, არ მაინტერესებს რომ იყიდის ეს სვანი ამ მანქანას. ეს მეგრელი წამოვა ბედნიერი დაბრუნება თავის სამშობლოში და ეს სვანი შობლოში. ეს სვანი ხა გაივლის წავა მევა იქ თელს ვინს ყავს იქ უბნის ბიჭები ჩასვავს ზოგი კაპოძეზე ზოგი უკან საბარგულშია ზოგი სად არის ზიან მიდიან ხა უხარიათ მაგარი მანქანა ყავთ 100 120 130 განავითარეს ამ კლდის წინ ხა და უნდა რომ ანახოს რა შეუძლია ამ მანქანას და 150 160 და ხეთკავს ეგრევე დაეტაკებიან ამ კიდეს გადმოსვიდებიან და წამოდგება ეს სვანი თან იფერთხავს და თვალი რომელმა არ დახუჭა თუმცა მ***ლა დედა კარგი მშვენიერი.